მოგესალმებით მეგობრებო. დღეს კვლავ ვაგრძელებთ საინფორმაციო მიტინგს მერაბ კოსტავას ეზოში შეკრებილი წმინდა ილია მართლის საზოგადოებისა და ადამიანის უფლებათა დაცვის ორგანიზაციის სახელით ჩვენს გვერდითა უზენაესი საბჭოს დეპუტატი ბატონი მერაბ შავთვალაძე და ილია მართლის საზოგადოების განყოფილის წევრი ბატონი ოთარ გეორგიშვილი. კვლავაც გულისწყივით აღნიშნავთ სამაჩაბლოში დაღუპული ქართველი ვაჟკაცის ცხედრის გადმოსვენების საკითხის გადაუჭრელობას იმდენად რამდენადაც საქართველოს ხელისუფლება დღემდის ვერ ახერხებს მოაგვაროს აღნიშნული პრობლემა. ჩვენ გასულ ოთხშაბათს ვისაუბრეთ ამ თემაზე და როგორც აღმოჩნდა ბატონი გეორგიშვილის პროგნოზი გამართლებულია სამწუხაროდ, რამდენადაც კონკრეტულ თარიღს ვერც ხელისუფლების, ჩვენი ხელისუფლების, ეგრეთ წოდებული ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები ასახელებენ და ვერავითარ წინსვლას პროგრესს ამ მიმართულებით ერთ საქართველოს მოსახლეობა ვერ გრძნობს. საქართველოს მოსახლეობა და ქართველი ხალხი კიდევ ერთხელ გაიმეორებ დაუცველია საკუთარ სახელმწიფოში, საკუთარ ქვეყანაში. ამ საკითხების ირგვლივ ვთხოვთ ბატონ გიორგი კერვალიშვილს, ადამიანის უფლებათა დაცვის ასოციაციის პრეზიდენტს. ყველა ომი ახსოვს ისტორიას, ყველა ომი და ძიმე ომი და დიდი და პატარა ომი, მაგრამ ისაც ხდება ამ სანებული ნათეში განაცხადებული ატონაშვილის მიმართ ყველა სხვას გადააჩინა. ესე იგი, ცხედარი მოტაცებული ხალხი, ჯერ მოკლეს, აწამეს და მოტაცებული ხალხი. ამ ბანდებს, ამ კრემლის ბანდებს, ასე ვთქვათ, რომელიც ეგზეკუცია შიდა კაცში. იქ ვინასვენებს მოვალეობას ახლა ოსი იქნება ეროვნები თუ სხვა ვიღაცა იქ მაგ შეიძლება აღარ არის. ეს კრემლის ბანდები და მოტაცებად ის რა ქვია და თქვენი სოფლიოა ჩართული ფაქტურად წითელი საერთაშორისო საზოგადოება, ადამიანის საერთაშორისო ორგანიზაციები, მაგრამ არ ამბობენ ზუსტად, უფრო მეტიც წკინვაში ეგეწოდებული აქცია გამართეს, რომ თურმე არ გადაეცეს ოჯახს და ქვეყანას, ესე იგი მიცვალებულო. ასეთი რამ მონღოლეთის უდევის პერიოდში ხდებოდა ასეთი რამ. ასეთი რამ ხდება ეს კითური მოდმის ბარბაროსი რუსული იმპერიალიზმი. ნახე რა საკეთებს 21 საუკუნეში რა. ამაზე მეტი ახლა მხილება, ამაზე მეტი გაშიფრა დღევანდელი კრემლისა რაღა იქნება. მე არა მაქვს იმედი, მიუხედავად იმისა, კათოლიკოს პატრიარქმა წელი გაუგზავნა კგბ-ს გენერალ-მაიორს კირილეს. კირილე პუტინის ის აქვს, თენდომია და ახლა არ ვიცი რა კირილე რაც გაკეთეს არ ვიცი. ოთოში აიმედებენ საზოგადოებას, რომ აი დღეს ხوار ზედა შემდეგ. ერთი რამე უნდა ვიცოდეთ მეგობრებო. სანამ ეს ბარბაროსი სკრიტული მოდმის ბარბაროსები იქნება საქართველოს ტერიტორიაზე, ჩვენ ქვეყანას არ ეღისება არც ხელისუფლება რეალურად და არც განვითარება. და მინდა ბატონ გიას გამეხვდა საზოგადოებას, რომ აი ასეთ ფონზე, როდესაც ქართველებს იტაცებენ კლანი და ფაქტობრივად საქართველოს ტერიტორიაზე ხდება ქართული გენოციდი, ასეთ ფონზე და ასეთ პირობებში არის საზოგადოების რაღაც გარკვეული ნაწილი, ესე ღალატიც არის, რაღაც უბედურობა არის. კოლაბორაციით აღარ არის ესა. ეს რაღაცა უბედურობა არის. რომ მაგ ქვეყნებთან წერის, რომ თურმე მოსკოვი ძალიან კარგია, თურმე დასავლეთი ყოფილა ჩვენი ქვეყნის განვითარების შემახაკებელი. და ვინაც ეს არ გაინტერესებს, ესე გეწოდებული აკადემიკოსები, ანუ პუჩისტები, დაწყებული წივწივადიდან, დამთავრებული რობესტურო ეს გარეტარი ინტელიგენტი, მithom რეისორი ეს წითელი ინტელიგენტი, გაქანებული პუჩისტი და რაც თავარია, ეგეწოდებული წარმომადგენელი ელეგანტური მოძრაობისა წყალებში, რომელიც არის ესათვალად ნინმე ჯაველიძე, აკადემიკოსი, საბჭოთა აკადემიკოსი ნინმე ჯაველიძე. რომელიც ამაყობს ზიად გამსახურდიას მეგობრობით და მისი მთავრობაში ყოფნით. ეს სამარცხინო ჯაველიძე. მაგრამ მე შვები არ გამიკვირდა, მაგრამ თუნდაც არც ამის მიკვირს, თორსა ბუჯანაძეს კაცექრება გასაკვირია. ეს სამარცხინო ჯაველიძე და მისი სამარცხინო მithom ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლები, მithom რომელიც არაერთი საერთო არ აქვს მოძრაობასთან, არაერთი საერთო არ აქვს და მერაბის იდეასთან. აი ესეთი ადამიანები უხმობენ 21 საუკუნის ყველაზე უბოროტეს მტერს კრემლთან გარიგებასა და კრემლთან ეგეწოდებულ შერიგებას. აი ეს არის სამარცხინო მეგობრებო და ვარ ვიცით, მე მგონი აი ეს ბანდების
კიდე შაქყავს გეძებს ეს ბანდების წარმომადგენლები, კრემლის ნარატივები ასე ვთქვათ, აი აქა და ამიტომ კიდე გამოდის ვიღაც ხალხი და აი ეროვნულ მოძებს ლიდერზე როგორ საუბრობ ჯაველიძეზე. ეს სამარცხინო. კაცო ყველა ადამიანს აქვს საკუთარი აზრის გამოთვლება. ყველა ადამიანს შეიძლება ან მოგეწონოს, შეიძლება მოგეწონოს, მაგრამ როცა შენი ერის დაყვებაზე ლაპარაკობ დადებით, რომელიც შენ სახელმწიფოს გისპოს და 2 საუკუნეზე მეტია შენ სახელმწიფოს სპორტს, ანადგურებს ჩვენს მოდმას, იბერულ კავკასიის მოდმას, კაცო მოდმას. ნახე, ეს უკვე ას გამოთ არ არის. ეს არის აშკარად მოღალატე და ღალატი და სამსახურია ამათი. ამიტომ ჩვენ უნდა დავიწყოთ ამათი გაშიფრა. ვინ არიან ესენი და მაბადე ბევრი ვილაპარაკე, მაგრამ აუცილებლად უნდა ითქვას, რომ ესენი უნდა გაიშიფრონ. გაშიფროები არიან, მაგრამ აღაც თქვენიათ უკვე, აღაც თქვენიათ მეგობრებო. ამ უჩის წითელი ინტელიგენციას, რომელიც კიდე არსებობენ. ფიზიკურად და ეგეწება სულიერად რაც არსებობენ. და ხა ქართული ეკლესიის კიდევ მე წავიკითხე წერილი კათოლიკოსის, ნუ რა ისეთი უწმინდესო და ქრისტეს მიეროს სიყვარული და ის კირილე მე მახსოვს 2008 წელს გააკეთა კრემში განცხადება რომ წმინდა მიწა დავიცავითო ქართველებისაგან წმინდა მიწაო აი ეს მიწა მიწა და მე მადლობ ვიდრე ბატონ ნუგდას გადავცემდე სიტყვას ვისარგებლებ შემთხვევით და აღნიშნავ ბატონ გიორგის გამონათქვამს და უმატებ იმ ფაქტს რომ სულ ახლახან 2 დღის წინ გააკეთა რუსეთის მთავარ ეპისკოპოსმა ასე ვიტყოდი მის სახელს კი განცხადება და სამაჩაბლო მოიხსენია რუსეთის სასულიერო ავტოკეფალიის ქვეშ. ეს ახალი განცხადება, როდესაც ილია მეორის წერილი მიუვიდა მის საპასუხოდ ფაქტიურად საქართველოს ეს კიდევ ერთი მინიშნებაა იმისა, რაც საქართველოში ხდება, ქართულ სახელმწიფოებრიობას რაც ჭირს, ყველაფერი იმართება ეს რუსული ხელწერაა, კრემლის ხელწერაა, თორემ მეგობრობა, მეზობლობა ეს სხვადასხვა ცნება, მეზობელს არავინ არ გვარჩევინებს, მეგობრებს ირჩევენ მხოლოდ, ეს ბუნებრივად მეზობელი ქვეყანაა რუსეთი, მაგრამ რამდენად მეგობრული, ეს სხვა საკითხია, მით უმეტეს საქართველოს უკვე 200 წელზე მეტია უწევს ამ უღლიდან გამოსვლა, მონობის უღლიდან გამოსვლა, კოლონიური მდგომარეობიდან გამოსვლა. და როდესაც ცივილიზებულმა მსოფლიომ აღიარა საქართველოს სახელმწიფოებრიობა, ისეთი განათლებული აკადემიკოსები, პროფესორები, რომლებსაც ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის მანტია უნდათ მოისხათ, უნდა ხვდებოდნენ, უნდა იცოდნენ, რომ საქართველოს მომავალი აუცილებლად ცივილიზებულ დასავლეთთან იქნება, აუცილებლად ამაცდება ბოროტების იმპერია და მათი დღევანდელი საქმიანობა, რა კვალიფიკაციასაც მიიღებს მომავლისათვის, ადვილი შესაძლებელი უნდა იყოს. მე მიულოცავდი კიდევ ერთ-ერთ გუშინდელი განცხადების შემდგომ ინტერნეტ სივრცეში გავცელდა ინფორმაცია, თურმე ახალი აკადემიკოსი, პოლიტიკოსი აკადემიკოსი შეგვემატა ამაღლდა ჯაველიძის სიმაღლეზე, ბატონი ჯონდი ბაღათურია. აი ესეთი აკადემიკოსებია, მე მინდა ხაზი გაუსვა ამან. სწორედ სამშობლოს ქვეყნის ღალატისათვის, პოლიტიკური დივიდენდების დაწერა სამშობლოს ღალატისათვის და შემდგომ პროფესიული მაღალი ჩინოვნიკური წოდებები ეს კომუნისტური იდეოლოგიიდან მოდის, კომუნისტებიდან მოდის და ღმერთმაში არგოს მათ, ემსახურონ მათ. სამწუხაროდ დიდხანს გრძელდება მათი ბოგინი, მაგრამ ღმერთი მოწყალია, ღმერთი ყველაფერს ხედავს და ყველა საკუთარი მიეზღება. ეხლა კი სიტყვას გადავცემ ბატონ ნუგზარ შავთვალაძეს, უზენაესი საბჭოს დეპუტატს. დავთქვათ ამ თქმა უნდა უდიდებს უხარებას განვიცდით ერთი იმ ფაქტზე, რომ ახალგაზრდა კაცი მოგვიკლეს, მაგრამ თან ეს ის ფაქტია, რომელიც არა ამით იწყება, არამედ უკვე დიდი ხანია მიმდინარეობს და უამრავი ქართველი ახალგაზრდობა, ჩვენი მოქალაქეები, მშვიდობიანი მოქალაქეებს იჭერენ და იხოცავენ, ან იჭერენ, ან ამასთან და ფულით ანთავისუფლებენ და ესეთი როგორც აი უძველეს დროში ხდებოდა, აი მონათმფლობელობის და აი ესე დაახლოებით რუსული ლეკიანობა. ასე დავარქვა. რუსულმანური ლეკიანობა. ხო და მე და ყველაზე ძალიან მაშფოთებს ის, რომ
თვითონ ხელისუფლება რომ არის ასეთი უსუსი. თვითონ ხელისუფლება, აი, თუნდაც ესე იგი ცხედრის გადმოცემაც, ესე იგი რამხელა საერთაშორისო ძალები, ესე იგი ებებიან ამაში რომ ცხედარი გადმოცემება. ეს არის სრული უსუსურობა ჩვენი ხელისუფლების. სრული უსუსურობა. არა მარტო დღეს ამ მომენტში, არამედ უკვე დიდი ხანია სამარცხვინო. აქ ოპერაციები თვითონ საქართველოს ოპერაციები ტარდება ისეთი, რომელიც ქართული ხალხისთვის მიუღებელია. მაგრამ არც ამათ არ ეკითხებია ხელისუფლებას. თქვენ წარმოიდგინეთ, ეხლა აღარ დავწვილმა კიდე ესე ჩამოთვალო რა ოპერაციები ტარდება. მე ასევე ძალიან აღშფოთებული ვარ, რომ მაგრამ ეს აღშფოთება საიდან მომდინარეობს, რომ არა და არ დადგა საშველი, აი ეს თითქმის 30 წელია უკვე მიმდინარეობს ეს ამბავი, 27 წელია ასეთი მდგომარეობა აქეთ სამაჩაბლოში თუ აფხაზეთის ქართულ მიწებზე, ხო და ეს არის აი სწორედ იქიდან გამომდინარე და დაკარგული ავტორიტარი ხელისუფლების რომ ეროვნული ხელისუფლება გადააგდეს, ეროვნული ხელისუფლება მოაცილეს ახედა და მას შემდეგ ესე იგი ძირთად მართავენ მარიონეტული ხელისუფლები, არაკანონიერი ხელისუფლება. ამას ჩვენი მტრების ზროვე, მეგობრებო, ჩვენი მტრება იციან რომ არაკანონიერები არიან და როდესაც არაკანონიერია ესე იგი უკანონობას აქვს ადგილი ისეთ ადამიანს და ისეთ თანამდებობას პატრის არც არავის, არც ერთი სახელმწიფო. მათაც ძალიან ჩვენმა მეგობრებმაც კარგად იციან რომ ესენი de facto ხელისუფლება მოსწრებაზეა და ასეთი მდგომარეობა, ძალიან მძიმე მდგომარეობა. მე ახლა რა არის? მე კიდევ ერთხელ ვამბობ და მრავალჯერ ვიტყვი კიდე და სიკვდილამდე ვიტყვი ამას, რომ თუ არ აღდგა სამართლიანობა, თუ არ აღდგა ეროვნული ხელისუფლების, ესე იგი, თუ არ ეროვნულმა ხელისუფლების წინ წამოწევა და აღდგეს სამართლიანობა, არაფერი არ იშველება ჩვენ ქვეყანას. არანაირ არც რამდენიც არ უნდა შეიცვალოს, რამდენიც არ უნდა ადამიანი მოვიდეს, ნიჭიერი ადამიანი თუნდაც უკანონო ხელისუფლება უკანონოდ იქნება მუდამ და ამიტომ არ გვეშველება არაფერი. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი არის რომ სამართლიანობა აღდგეს. ეს არის ეს უნდა მოითხოვოს საზოგადოების საზოგადოებამ უნდა მოიპოვოს კიდევ, აი როგორც მაშინ მოიპოვა 90 წელში ეს უფლება და მიაღწია იმას რომ ესე იგი თავისი ბრძოლის შეწივით მიაღწია იმას რომ მოხდა ეროვნული ისე საზოგადოება ისე უნდა მიაღწიოს ამას. მადლობა. აი ხარ აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ ნუგზარს და მიმართულებით სრულიად საქართველოს წმინდა ილია მართლის საზოგადოებას ადამიანის უფლებათა დაცვის ასოციაციას მრავალი პრესკონფერენცია, მრავალი მიმართვა აქვს გაკეთებული და გავიმეორებთ ისევ რომ ყველა უბედურების სათავე, რაც საქართველოში ქართულ სახელმწიფოებრიობასა და ქართველ ერთ დააწყდა თავს, სათავეს იღებს 91-12 წლების ანტიკონსტიტუციური სახელმწიფო გადატრიალებით. რამდენიც არ უნდა ეცადოთ ჩვენმა მტრებმა, ჩვენი ქვეყნისა და ჩვენი ერის მტრებმა სამოქალაქო ომი ან დემოკრატიული რევოლუცია უწოდონ პუტჩს, შედეგი იგივე იქნება და აბსოლუტურად უშედეგოდ დამთავრდება ყველაფერი და ერთადერთი გამოსავალი ამ მიმართულებით, რაც ბატონმა ნუგზარმა ბრძანა, დავადასტურებთ ისევ, მიგვაჩნია საქართველოში კანონიერებისა და სამართლიანობის აღდგენა. საქართველოში დემოკრატიული თავისუფალი ვადამდელი არჩევნების დანიშნულება ჩატარება 90 წლის 22 ოქტომბრის სამართალმემკვიდრეობით. ეხლა კი ამ მიმართულებით სხოვდი ბატონ გიორგი კერვალიშვილს დააკეთოს კომენტარი. რა დანიშნულება და რა მიზანი, რა შედეგი შეიძლება მოიტანოს საქართველოში კანონიერი ხელისუფლების, ეროვნული ხელისუფლების აღდგენას. როდესაც საქართველო ქვეყანა გამოსულია სამართლების სივრციდან, 98 წლის 6 იანვრიდან საქართველო გამოსულია სამართლების სივრციდან. და როცა ქვეყანა არ არის სამართლების სივრცეში, ბუნებრივია ის არც ქვეყანა, არც სახელმწიფო არ არის. დეგრადირებული არის ასაკურია, მაგრამ აი ეს აქ აი ამ ქვეყანას მართავს არალეგიტიმური ეგრეთ წოდებული ხელისუფლებები, ანუ საოკუპაციო რეჟიმები, რომლებიც მოვიდნენ არაარჩევნების გზით, არამედ ეგრეთ წოდებული ფსევდოარჩევნებით. ანუ საბჭოთა ეგრეთ წოდებული სისტემა გაგრძელდა ეს არჩევნებისა. ამიტომ აუცილებელია აქ არ არის ლაპარაკი მე იმის მომხელად ამას არ არის საუბარი, აქ საუბარია იმაზე რომ
თუ ჩვენ გვინდა რომ განვითარდეს საქართველოს როგორც სახელმწიფო ერთიანი სამართლებრივი სახელმწიფო, აუცილებელია რომ ის შედეგები, რაც მოხდა პუტჩის შემდეგ, მოხდეს მისი შედეგების, ასე ვთქვათ, ნაღმოფხვრა. რას ნიშნავს ეს ნაღმოფხვრა? ეს ნიშნავს იმას, რომ აუცილებელი არის დადგეს ჭეშმარიტად დაიგეგმეს 1990 წლის 28 ოქტომბრის და საარჩევნო, აი როგორც ბატონმა გამსახურდიამ და ეროვნულ მოძრაობამ მიიღო ის საარჩევნო პარიტეტით ლეგიტიმური სერიოზული დემოკრატიული არჩევნების ჩატარება. საერთაშორისო სამართლებრივ მე ვფიქრობ, ან შეიძლება ან გაეროს ედიტით, ან დავუშვათ ევროკანონო ეს რას პრაქტიკულად არის შესაძლებელი, იმიტომ ყოველთვის მოხდა, როცა პუტჩის შემდეგ ჩატარებულა ქვეყნებში და საქართველოს აი ამ დონეზეა. სხვა გამოსავალი არ არის, მეგობრებო, აბსოლუტურად არ არის გამოსავალი და ამიტომ ეს ვინც აი ამას უხვევს, აი ამ გზას, ვინც არის თავს კონსტიტუციის ადგენას, ის არავითარ საერთოდ ეროვნულ მოძრაობასთან სახელმწიფოსთან არავითარ ურთიერთობა არ აქვს. აი ამ ეზოში, ეროვნულ გმირის მერაბ ეზოში წლებია მიმდინარეობს აქციები სულიერთ საქართველოს წმინდა ილია საზოგადოების, ასე ვთქვათ, ეგიდით, ჩვენი ასოციაციის, კიდევ როგორც ადამიანის საერთაშორისო ორგანიზაციის, ასე ვთქვათ, თანადგომით, აქ მოდიან უსამართლოს დეპუტატები და სხვა ეროვნულ მოძრაობის პირები, რომლებიც არავითარი გარიგება არ ქონიათ ამ არალეგიტიმურ რეჟიმებთან. ეს აუცილებელი პირობა არის. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენი ქვეყანა კიდევ დაკარგავს ყველაფერს. კიდევ დაკარგავს და ვინც ამბობს, რომ დასავლეთი არ გვინდა, ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს საბოლოოდ უფსკურისაგან მიაყენებენ. იმიტომ დასავლეთი ეს კი არ არის რაღაცა, დასავლეთი არის ისტორიული, თუ ჩვენ ცივზეულ სამყარო არ გვინდა, მაშინ რა გვინდა? ჭაობში ვიყოთ, კრემლის ჭაობში? თუ ცივზეულ სამყარო არ გვინდა, რას ქვია დასავლეთი და აღმოსავლეთი და ესა? ეს არის ცივზეულ სამყარო, რომელიც ცხოვრობს, მაგრამ თეთრშუთ მეხარბება ლიტვის, ლატვიის, ესტონეთის, ბალტიის რესპუბლიკების, პოლონეთის, აღმოსავლეთ ევროპის და ჩვენ რა გვინდა აბა? რა უნდა ამ ბინძურ იმას, რა ქვია, ამ ეგეწოდებული წერის ავტორებს, რა უნდა? რომ საქართველოს იყო საბოლოოდ სკიცური მოდგმის გადაჩენების ძისი გადაშენებაზე ჩვენი დადგეს, აი ეს უნდა. და გამოდის ეს ზნეობაზე ლაპარაკობს ეს ბინძური ხალხი. უზნეო თვითონ უზნეო ადამიანები. თვითონ უზნეო ადამიანები და დასავლეთს აბრალებენ. შენ თუ უზნეო ხარ, რა შეაშია დასავლეთი და აღმოსავლეთი? თუ უზნეო ხარ შენ? ამიტომ არის რომ ესე იგი უნდა იქნეს ეს გაშიფრული ყველაფერი და ამიტომ დამთავრდა ტყუილები უკვე. ხალხმა უკვე იცით, პატარა ბავშვებიც იცით, რომ რა არის, ვინ არის ჩვენი მტერი და ვინ არ არის ჩვენი მტერი და ის დასავლეთი გაეგიბე როგორც თავისუფალი სამყარო. ცივზეულ სამყარო და ის არის აბა საწავიდეთ აბა საწავიდეთ აღარ სახსენებელი ლენინის იმას შევიდეთ აბა ჯურმულებში ჯოჯოხეთში იდე როგორც და აი ეროვნული მოძრაობა აი აქ და აი ძალიან სამარცხვინოა და საგანგაშოა, როდესაც ჩვენი ხელისუფლების უმრავლესი წარმოადგენლები ტელევიზიების ექსპერტები, პოლიტიკური ექსპერტები, ვითომ პოლიტიკურ იმას რო გამოსხვა. ესე იგი, როგორ არჩევენ ქართველი ხალხის ყურს, რომ სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკა არ არსებობს ბუნება. შემოძვიფაზო ხარ, სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკა არ არსებობს, გაუქმებულია და ის თვითონ რუსეთსაც აქვს აღიარებული. ხელი აქვს მოწერილი მაღაზე. 91 წელს რუსეთის პრეზიდენტს ერთში რუსეთის პრეზიდენტს და ასე რომ რუსეთის პრეზიდენტის ხელისუფლება ნიშნავს რომ რუსეთის ხელისუფლების აღიარებას ნიშნავს ეგ. ხო და ახლა ეს არის ეს გამყიდველური ბუნება და ეს ის. ასევე რა თქმა უნდა ჩვენმა მაშინ როდესაც 9 წლის გამოაცხადა დამოუკიდებლობა საქართველოს უკვე კურსი აიღო დასავლეთისკენ დამოუკიდებლობისა გამოიყო აღიარა რუსეთის ჯარები გამოაცხადა როგორც საოკუპაციო ჯარები, რომელიც ახლა 30 წლის მერე, 25 წლის მერე მოაფიქრდათ ეხლა რომ ისეს. ვითომ როდესაც მაშინ გამოცხადა და ბევრი ის ადამიანები, რომლებიც მაშინ 93-ში და დსთ-ში და ისევ რუსეთის ბევრი ის ადამიანები დღეს გამოდიან და ზოგი დასავლეთსა, ზოგი იმას აგიდა, ზოგი ეს არის სამარცხვინო ამბავი ესა და ამიტომ ის
იქ გადაწყვეტილია ის მიმართულება გადაწყდა მაშინ როდესაც დამოუკიდება რასაც ვერ აღნიშნეს ის გზა და მიმართულება იქ გადაწყვეტილია მაშინ სანამ გიორგი ბატონი კომენტარს ბოლოს გააკეთებს ერთი თემანდელზე დამღიარეს 7 მარტია 1997 მარტს ჩამოვიდა ჩამოაბრძანეს შევარდნაძე ეს საქართველოს მაოხრებელი მე მახსოვს 7 მარტს ჩამოვიდა და მაშინ ჩემ ძალავდით ირაკლი გოჩირიძის ვაჟიშვილს გოგი გოჩირიძეს რომელიც იქნა მოკლული სადაშორის და აი როცა ძალავდით მაშინ ჩამოვიდა და ის 7 მარტიც ეს რაღაც სიმბოლურია ისიც რომ აი ამ დიდან დაეწო კიდე ჩვენ საქართველოს გაუბედურება დიდი სატანა რო შემოვიდა ხო და მისი ეგეთი მოღვაწეობის შედეგი ხო და ესე კი ბატონო და აუცილებლად აღნიშნავდი და დაუმატებდი მხოლოდ და მხოლოდ სიმბოლურად ერთ ფრაზას ის ბოროტება რაც შევარდნაძემ 93 წელს საქართველოში შემოიტანა გაგრძელება გახდათ კომუნისტური იმპერიული ნეობოლშევიკური მართვისა და ყველა ის ხელისუფლების წარმომადგენელი და ვინც 91-12 წლების პუტჩის შემდგომ საქართველოს რეჟიმის შემადგენლობაში იმყოფებოდა თავისთავად ცხადია სამართალმემკვიდრენი არიან იმ რეჟიმისა პუტჩისტური რეჟიმისა და ვიდრე საქართველოში არ იზეიმებს გამარჯვება სამართლიანობა და კანონიერება ვიდრე საქართველოში უფლის სახელით მართლმადიდებლობა და ქრისტიანობა არ იქნება არ წაუძღება წინ ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობას ყოველგვარი იმედი ჩრდილოეთიდან ხსნისა გამორიცხულია განწირვა საქართველოს უფსკულისკენ წაყვანა და მაშინ როდესაც საქართველოს ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის სულიერი მამები ილია ჭავჭავაძის თამადობით ცივილიზებულ დასავლეთს რას უწოდებდნენ და როგორ უწოდებდნენ ყველასათვის ნათელია და ყველასათვის ცნობილია ილიას გზით გვინდა ვიაროთ თუ ლენინისა და ორჯონიკიძევის გზით დღევანდელი საქართველოს 25 წელია ნაშენდეკ რაც საქართველოს მოსახლეობამ რეფერენდუმით გასაზღვრა საკუთარი პოლიტიკური მიმართულება კვლავაც ბორბალს უკან შევარდნაძის აი მაშინდელი ჩამოსვლის შემდეგ ბორბლის უკან დაბრუნების პროცესი დაიწყო და დროა უკვე რომ საქართველოს პოლიტიკური მიმართულება საქართველოს განვითარება ბორბალი წაღბა ისტორიული ბორბალი წაღბა დაბრუნდეს და საქართველოს თავისი კუთვნილი ადგილი დაიკავოს სოფლიოს ცივილიზებული სოფლიოს ისტორიის რუკაზე დიდი მადლობა დღევანდელი დღესათვის